მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო და ჩემო კარგებო. თქვენი მყოფებით არხზე ახალი სიცოცხლე, ახალი დაბადება ტაროსთან ერთად. და დღეს მინდა შემოგთავაზოთ ესეთი საჯარო გაშლა, ფიქრი, გრძნობა, მოქმედება. ვიმუშავებ 3 დასტით, ფიქრი, გრძნობა, მოქმედება, იქნება ესეთი შეკითხვა თითოეულ დასტასთან. და ვნახოთ, რას ფიქრობს, რას გრძნობს და რას მოიმოქმედებს თქვენთან დაკავშირებით თქვენი მიერ ჩაფიქრებული ადამიანი. აქვე შეგახსენებთ, რომ დღეს არის ბოლო დღე აქციის, რომელიც უკავშირდება პირად ურთიერთობებს. ფაქტიურად დღის ბოლოა უკვე და მხოლოდ რამდენიმე საათი დაგრჩათ თუ კიდე გნებავთ და გაქვთ სურვილი, რომ მიიღოთ ამ საკითხთან დაკავშირებით ჩემი პირადი კონსულტაცია. ამიტომ ჩაეწერეთ, მომწერეთ პირად შეტყობინებებში, მხოლოდ და მხოლოდ WhatsApp-ზე და მომწერეთ. სულ ვიმეორებ და გთხოვთ უმორჩილესად, რომ ნუ მირეკავთ, იმიტომ რომ დარეკვის დროს ვერ გპასუხობთ ხშირად, ან ვარ ისეთ მდგომარეობაში, როდესაც ჩემთვისაც უხერხულია პასუხის გაცემა თქვენთვის. ამიტომ მომწერეთ, აუცილებლად გიპასუხებთ თითოეულ თქვენგანს. ვნახოთ ახლა, ჩაიფიქრეთ ადამიანი და ვნახოთ მისი ფიქრები თქვენ მიმართ. მისი ფიქრები თქვენს მიმართ. ნახოთ ახლა მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ნახოთ გრძნობები. და ვნახოთ მოქმედებები თქვენი მისამართით. არკანი იმპერატორი. ვიღაცამ თავის ტერიტორიების დაპყრობა გადაწყვიტა, ან გადაწყვიტა, რომ რაც ეკუთვნის და რაც მისია იბრძოლოს მოქმედებების ნაწილში. კარგი, ვნახოთ ფიქრები. პენტაკლების ტუზი, 8-იანი ხმლები და 6-იანი თასები. ფიქრები აქ ჩემო მეგობრებო ცალსახად არის ის, რომ ამ ადამიანისთვის თქვენ ხართ ცხოვრების შანსი, თქვენ ხართ საჩუქარი და თქვენ ხართ რაღაცნაირი ძღვენი, შეიძლება ასე ითქვას. მაგრამ ნახეთ, ახლა თუ დააკვირდებით ამ არკანზე, არის გამოსახული ფესვები, დააკვირდით ფესვები და ეს ფესვები ნიშნავს იმას, რომ ყველა თესლს სჭირდება ნიადაგი, რომელიც უნდა გაღვივდეს, რომელშიც ეს თესლი უნდა გაღვივდეს და მოგცეს ნაყოფი, ხო? აი ეს ფიქრები არის ზუსტად ეს 8-იანი ხმლები, იმიტომ რომ როგორ შევქმნა ნიადაგი, ანუ როგორ მოვამწიფო ის მოცემულობა, რომ დაუშვათ მერე შედეგი მივიღო ის, რაც მე მინდა. აი ეს არის ფიქრი ამ ადამიანის. ფიქრში ასევე არის 6-იანი თასები, აქ ნიშნავს იმას, რომ ეს არის სულიერი მეგობარი, სულიერი თანამგზავრი. აი როგორც ნახეთ ბავშვობაში პატარა ძაღლი, ლეკვი და ბავშვი ერთად იზრდებოდნენ, მერე მოდიან და ეხლა უკვე ზრდასრული მამაკაცი და ზრდასრული ძაღლია გამოსახული, ხო? აქ ეს არის ურყევი მეგობრობა, უპირობო სიყვარული, ეს არის ერთმანეთის მიმართ ნდობა, რომელიც დაფუძნებულია აი თითქოს ერთი შეხედვით აუხსნელ მოვლენაზე, მაგრამ ამ აუხსნელ მოვლენას აქვს ძალიან დიდი საფუძველი, ძალიან დიდი ისტორია და ეს ისტორია არ არის მხოლოდ ის, რომ დაუშვათ აქ და ახლა ვქმნით. ეს არის ისეთი მომენტი, როცა სულმა სული იცნო, ასე რომ ვთქვათ, და რაღაცა წარსული გამოცდილება მოყვება ორ სულს ერთმანეთთან ურთიერთობის, აუხსნელი. მაგრამ არის ესეთი. ეს არის ფიქრები, თქვენ მიერ ჩაფიქრებული ადამიანის. ნახოთ ახლა გრძნობები თქვენ მიერ ჩაფიქრებული ადამიანის.
კვერთხების ტუზი, ხუთიანი პენტაკლები და კვერთხების მეფე. გრძნობები აქ არის ცალსახა და ძალიან ნათელი. თქვენ ეს ადამიანი გთვლით მის მეორე ნახევრად. ადამიანად ნახეთ იქაც ტუზი იყო, თუ დააკვირდებით პენტაკლების და აქ არის კვერთხების ტუზი. ეს არის მეორე ნახევარი, ეს არის სიტუაცია, როდესაც მე მინდა შენთან ერთად ცხოვრება, მე მინდა შენთან ერთად ოჯახის სუბსტანცია, მე მინდა შენთან ერთად შვილი, მე მინდა რომ შენთან ერთად ვიყო თანაზიარი ყველაფრის. აქ მამაკაცი, თუ მამაკაცები ჩაიფიქრეთ, ხო? აქ არის მამაკაცის ენერგია, რომელიც არის დამპყრობელი, რომელიც არის მებრძოლი ადამიანის ენერგია, რომელსაც აქვს მიზანი და ამ მიზნისკენ მიზან მიმართულად ნაბიჯ მიდის. თუმცა აი ფიქრებში ხო ნახეთ, ანუ როგორ შევქმნა საფუძველი, ჯერ ეს არ არის ჩამოყალიბებული მის ტვინში და არ არის ეს რაღაც მკაფიოდ გაწერილი გეგმის სახით. თუმცა ეს შეგრძნების დონეზე უკვე არსებობს. ეს რომ არ არის ჩამოყალიბებული და აქ რო რვიანი ხმლები აჩვენა, აი აქვე არის ხუთიანი პენტაკლები. ეს გრძნობები სხვათა შორის არის როგორი სიტუაცია, იცით? აქ თუ დააკვირდებით, მოცემული არკანზე ცრუ მარგალიტები და არა ნამდვილი. ანუ ეს რას ნიშნავს? ეს არის მოცემულობა, როდესაც ვერ ვთავაზობ ადამიანს რეალურად იმას, რისი შეთავაზებაც შემიძლია და ეს არის ჩემი ძალიან სერიოზული დაბრკოლება და ძალიან სერიოზული მუხრუჭი. რატომ? იმიტომ რომ ეს შეიძლება იყოს მოცემულობა, როცა ფინანსურად არ მაქვს შესაძლებლობა ადამიანს შევთავაზო ის, რაც მიმაჩნია რომ უნდა შევთავაზო, ან მეორე შემთხვევაში აქ არის რაღაცა მნიშვნელოვანი დაბრკოლება, რაც არ მაძლევს თავისუფლად მოქმედების შესაძლებლობას. აქ ქალბატონსაც სხეულის ენას თუ დააკვირდებით, ხელები გადაჯვარედინებული აქ, ანუ აქ ქალბატონი აქტიურ პოზიციაში არ იმყოფება. მამაკაცი საბრძოლო მდგომარეობაშია, ანუ მზად არის მოქმედებისთვის, თუმცა აი ხო გეუბნებით შუაში მათ შორის არის ეს ცრუ მარგალიტები, რაც ნიშნავს იმას, რომ არ ვიცი რა უნდა შევთავაზო ისეთი, რომ მან ამ ყველაფერზე განაცხადოს თანხმობა. ეს არის გრძნობები ამ ადამიანის. და ეხლა ვნახოთ მოქმედებები, რა ხდება მოქმედებებში. ხუთიანი კვერთხები, წაღანაც გითხარით, აქ იმპერატორია თქო. რვიანი კვერთხები და 10-იანი კვერთხები. მეგობრებო, აქ მოქმედებას ადამიანისგან ცალსახად დაელოდეთ, ცალსახად, იმიტომ რომ ეს არის ენერგია, როდესაც ადამიანმა გადაწყვიტა მოქმედება, როდესაც ადამიანმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ვიბრძოლებ იმისთვის, რაც მინდა, რომ ჩემი გახდეს. 10-იანი კვერთხები, ნახეთ, ენერგია, როდესაც ადამიანი მოსავლის მისაღებად, მოსავლის ასაღებად, ამ მოსავლით ტკბობისთვის უკვე მზად არის. ეს არის მდგომარეობა, ხა 10-იან კვერთხებამდე, ანუ ზოგადად ხა ნებისმიერი ტიპის მოსავალი საჭიროებს ჯერ ერთი მოთმინებას. მერე მეორე ძალიან დიდ შრომას და ეტაპებს რამდენიმე ეტაპისგან შეიძლება ხო ეს შედგებოდეს და აქ მით უმეტეს ახლა სოფლის მეურნეობის არკანია პირდაპირ მოცემული, ანუ რაც იმას ნიშნავს, რომ ეს არ არის მხოლოდ რაღაცა ხეზე არსებული ხილი, რომელსაც უბრალოდ დამწიფებას უნდა დაველოდო. არა, აქ მჭირდება ძალიან დიდი შრომა, აქ მჭირდება რაღაცა თოხნა, მარგვლა, თესვა, მე რაღაცა ასე შემდეგ, ხო? ეხლა როგორი ეტაპებიც აქვს სოფლის მეურნეობას, ხო? და მხოლოდ ამის შემდეგ და გარდა ამისა, ხო, აქ არის მოცემულობა, როდესაც ის რაც დავთესე, ის რაც იზრდება, გარდა იმისა, რომ სჭირდება დრო, ასევე სჭირდება ბუნებრივი მდგომარეობები, გარემო, ტემპერატურა და ასე შემდეგ, რომელიც მომცემს იმ მოსავალს, იმ დოზით, იმ ფორმით, იმ რაოდენობით, რაც მინდა. ანუ უნდა გავუფრთხილდე და დავიცვა გარემო პირობებისგანაც მათ შორის. ანუ აქ მოქმედებისთვის ეს ადამიანი ცალსახად მზად არის და აქ მე ვიტყოდი, რომ არის ძალიან დიდი იმედი იმისა, რომ რაც მიზნად დაისახა, აუცილებლად ახდება. მოკლედ აქტიური ადამიანი გვყავს აქ ჩაფიქრებული ძალიან, რომელიც ესე მიზანსწრაფული პიროვნებაა.
აი ესეთი იყო ჩემი მეგობრებო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა, ფიქრი, გრძნობა, მოქმედება. მე იმედი მაქვს რომ მოგეწონათ, იმედი მაქვს რომ რეზონირდა და შევხვდებით ძალიან მალე. ასევე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მხოლოდ დღის 12 საათამდე, კი არა და უკვე საღამოს 12 საათამდე მოქმედებს აქცია მხოლოდ და მხოლოდ პირადი ურთიერთობების საკითხებთან დაკავშირებით არსებულ პირად კონსულტაციაზე. ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა, შევხვდებით ძალიან მალე. დროებით.